გამარჯობა, გამარჯობა, ჩემო კარგებო. აბა. ვიწევთ, ნელ-ნელა ვიწევთ. მოდი ახლა ვიტყვი ენერგეტიკული პრაქტიკებისათვის ერთგვარ აი ზოგადად მომზადება და ორი რა უნდა გააკეთოთ დამატებით კიდევ, ხო? ნებისმიერი ენერგეტიკული პრაქტიკების დაწყებისას. ეს არის აი რაღაცა სრულიად ახალი, ხო, რასაც თქვენ იწყებთ, რასაც თქვენ არ შეხები ხართ. ეხა ვინც უკვე იცით, ორი წუთი მომისმინეთ განმეორებით, აუცილებელია რომ თქვა, იმიტომ რომ ახალი ხალხიც ყვავს, ხო? უყურეთ რა ხდება. აი თუ დაგიწყიათ ვარჯიში. აი არასოდეს არ ვარჯიშობდი, თავიც ბავშვობაში ოდესღაც ფიზკულტურა თუ გიტარდებოდათ და იმის მერე არ გივარჯიშიათ და იწყებთ ვარჯიშს, ხო? რა ხდება ხოლმე? კუნთები იწყებს ტკივილს. რაღაცა ცვლილებები ხდება ორგანიზმში. თავიდან საკმაოდ არასასიამოვნო. მე თუ ამ ვარჯიშს აგრძელებ, მე ხედავ რომ ენერგია გემატება, მოქნილება გემატება, კუნთებში ძალა გემატება, რაღაცა ცხოვრების ხალისი გემატება, აღარცის ტკივილი აღარ არის, რაც თავიდან კუნთებში ტკივილია ხოლმე, ხო? და გაცილებით უკეთესად გრძნობ თავს. ეს ენერგეტიკული პრაქტიკები ერთგვარი აი ენერგეტიკის სავარჯიშოებია, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვამუშავებთ კუნთებს, მაგრამ ვამუშავებთ ჩვენ ენერგეტიკას, ჩვენ ენერგეტიკულ კუნთებს. ამიტომ ვინც უკვე მიჩვეულია და იცის და ჩართულია ამ საქმეში, მათთვის არაფერი სიახლე ალბათ არ იქნება და დიდი ცვლილებები უკვე ფიზიკურ დონეზე აღარ იქნება, თუმცა სხვადასხვანაირად ხდება ხოლმე. ხანდახან ხდება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი უკვე არის ჩართული ამ პრაქტიკებში, უკვე გაუკეთებია, მაინც მისთვის ძალიან მნიშვნელოვან იმას რომ ვეხებით რაღაცა თემას, რაღაცა დიდ ბლოკს, დიდ დაბრკოლებას, ხო? შეიძლება იყოს ეს ფიზიკური გამოვლინებები. თქვენ კი არა, მეც მაქვს ხოლმე ხანდახან მიუხედავად იმისა, რომ წლებია ხო ამითი ვარ დაკავებული. და ახალბედებისთვის ხომ მithumetes ეს ალბათ 99% ალბათობით ეს ასე იქნება. ანუ რა იქნება, ხო? შეიძლება გქონდეთ აი ფიზიკური სხეული რეაგირებს ხოლმე, რაღაცა მტრევის შეგრძნება, თითქოს ცივდები, თითქოს გრიპი გემართება. ასეთი შეგრძნება სხეულში კუნთებში, ხო? ამ დროს არ ცივდები და გრიპი არ გემართება, ეს არის აი ის ენერგეტიკული ბლოკები, რომელიც ჩვენს ქვეცნობიერში იყო და რომელიც გამონთავისუფლდა ჩვენს ფიზიკურ სხეულზე ასეთნაირად აისახება და შეიძლება გქონდეს ეს შეგრძნება. თუ არის რაღაცა ქრონიკული დაავადებები, შეიძლება ცოტა ხნით გამწვავება იყოს. შეიძლება უბრალოდ არა გაქვს არაფერი ქრონიკული დაავადება და მადლობა ღმერთს, მაგრამ იყოს აი რაღაცა აქტივდა, თავი იქნება, კუჭი იქნება თუ ფეხით რაღაცა, ხო, რაღაცის ტკივილი უმიზეზოდ, ხო, საიდან მოვიდა? არაფერი მიზეზი რეალური არ ყოფილა რომ აი ეს გამჩნდარიყო, მაგრამ გაჩნდა. მაგრამ არ შეგეშინდეთ 2-3 დღე და მე გადის ხოლმე, ნუ აი მაქსიმუმ ერთ კვირაში ეს ყველაფერი ალაგდება. ესე იგი, ეს პირველი რაც უნდა იცოდეთ. მეორე, აუცილებელია. ეს ყველასათვის აუცილებელია. აი როგორც რო სუნთქავ და იცი რომ ეს შენთვის აუცილებელია, ხო? იგივენაირად ჩვენთვის აუცილებელია წყალი. წყალი, არა ყავა, არა ჩაი, არა კომპოტი, არა წვენი, მithumetes gaziani sasmelebi pirikit vichit rom ar aris sasargeblo, kho? Ubralo choulebrivi kargi tsqali, printsipshi kha chventan sakartveloshi onkanis tsqali sakmaot kargi modis da nu ratkomda gafiltrat sheileba ბოთლში ჩამოსხმული წყლის ყიდვაც შეიძლება, ეს თქვენი არჩევანია, ხო? მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი წყლის დალევა. ბევრი რას ქვია? ანუ იმ რაოდენობის რამდენიც საჭირო არის ჯანმრთელი ადამიანისათვის, რომ მან ყოველდღიურად მიიღოს. ეს არის თქვენს ყოველ 1 კილოგრამზე 30 გრამი წყალი. ანუ მაგალითად, თუ ადამიანი იწონის 50 კილოგრამს, გამრავლე 30-ზე, ეს იქნება ლიტრა ნახევარი, 1500 მილილიტრი წყალი, ხო? თუ ადამიანი იწონის 100 კილოს, გამრავლე 30-ზე, იქნება 3000 მილილიტრი, ანუ 3 ლიტრი წყალი. ეს იმედია გასაგებია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ამ ენერგეტიკულ პრაქტიკებს ვაკეთებთ, როგორც უკვე ვთქვი, გამონთავისუფლება ხდება აი ამ ბლოკებისა და ეს უჯრედულ დონეზე, უჯრედებიდან შლაკების გამოყოფა ხდება და შეიძლება გქონდეს თითქოს მოიწამლე ესეთი შეგრძნება, აი ან როგორც წეღან ვთქვი, თითქოს
გრიპი გემართება, ხო, იმიტომ რატომ არის ეს დისკომფორტის ხელში? იმიტომ რომ აი ეს შლაკები უჯრედებიდან გამოიყოფა, რაც წლების განმავლობაში იყო იქ დაბლოკილი და ჩამჯდარი და წყალი რა შვება? წყალი ეხმარება ამის განწმენდაში, როგორც არ ვიცი, ჭუჭყიანი რაღაც საგანი როა იყო და წყალს მიუშვირო და ის ჭუჭყი რომ ჩამოვა, ხო, და საბოლოო ჯამში გასუფთავდება, იგივენაირად შიგნიდანაც აი ასე გჭირდება უჯრედებს, ჩვენ საკუთარ ორგანიზმს, ჩვენ საკუთარ თავს დაგეხმაროთ, რომ წყალმა აი ეს ნეგატივი გამოდევნოს, ხო? ენერგეტიკულ დონეზეც ძალიან კარგია და ფიზიკურად ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია. ეს მეორე. მესამე მომენტი, რაც აუცილებლად დაწყებისას უნდა ვთქვათ, არის ის, რომ თუ კი ენერგეტიკული პრაქტიკის გაკეთებისას და უყურეთ ჩვენ ენერგეტიკულ პრაქტიკას რომ ვაკეთებთ, აუცილებელია მოდუნება, ხო? მოდუნებულ, მოსვენებულ, სპეციალურად ვაკეთებთ სუნთქვას, მე ტექსტს გეუბნებით ხოლმე, ხო, რომ აი ეს მოადუნე, ის მოადუნე, ის მოადუნე და ამ მოდუნებაში ადამიანს შეიძლება ჩაგეძინოს, ხო? და არა უშავს. კარგია, თუ კი ჩაგეძინებათ, იცოდეთ, რომ ჩაძინებულიც რომ უსმენამ იმას, ხო, ენერგეტიკულ პრაქტიკას, ის მაინც მოქმედებს შენზე, იმიტომ რომ ის ძირთად ქვეცნობიერ დონეზე მოქმედებს. და არა გქონდეთ ამის დარდი, რომ ვაიმე ჩამეძინე, ვაიმე ვერცერთხელ ვერ მოვისმინე. უბრალოდ რა ქენით, იცი? ენერგეტიკული ტექნიკა ერთხელ მაინც დილით ფხიზელმა გამოძინებულმა მოისმინეთ, რომ იცოდეთ რა ზია საუბარი, ხო? აი, რა თემას ვამუშავებთ. მნიშვნელოვანია მაინც კი ბატონო ის ქვეცნობიერად მოქმედებს, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია ჩვენ ხო ცნობიერი არსებები ვართ, აზროვნება, ლოგიკა და ასე შემდეგ და აი ამ მეორე მხრიდანაც, ცნობიერი მხრიდანაც რომ ვიცოდეთ რა ზია საუბარი. სასურველია რომ ერთი და იგივე დროს მოусმინოთ, ხო? რომ აი რაღაცა თქვათ ძილის წინ მოусმინო, ან თუნდაც თუ გინდა გაღვიძების წინ მოусმინე, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარია რომ დღის განმავლობაში მოусმინო და გააკეთო. თუ მოხდა ისე რომ ჩაგივარდა, ხო? მაშინ ანუ აი ერთი დღე ისე მოხდა რომ ჩააგდე, ხო? მაშინ ერთ დღეს არა უშავს, მაგრამ თუ მეორე დღეც გაგიცდა და მithumetes მესამე, მეოთხე და ასე შემდეგ, მაშინ თავს ანებებ ამ ყველაფერს და თავიდან იწყებ, როდესაც მზად იქნები, თავიდან იწყებ ამ ათვლას უშუალოდ თემაზე. ყოველთვის გოგები მწერენ ხოლმე, ვინც ჩართულები არიან ენერგეტიკულ პრაქტიკებში, ინგა ამას რომ ვაკეთებდი, გავსკდი მთქნარებით, ყბაკინაღა მომწრა იმდენი ბახვე, ესა ვამთქნარე. ან არ მახველებდა და გავსკდი ხველებით, ან შეიძლება იყოს ლოკინი, შეიძლება იყოს ბოყინი, არ გაგიკვირდეთ. აჰა, თქვი და მეც დავახველე. ასევე იცის ხოლმე ცრემლდენა. ეს ყველაფერი კარგია, არ შეგეშინდეთ, არ ფიქრობთ რომ ვაიმე რაღაცა ისე არ არის. პირიქით, ზუსტად ისეა, როგორც უნდა იყოს. სწორად, კარგად და ღრმად აკეთებთ, თუ კი აი ეს გამოვლინებები გაქვთ ცრემლდენის სახით, მთქნარების სახით, ხველება, ბუყინი, სლოკინი, მთქნარება, ხო, აი ეს გამოვლინებები აქვს ხოლმე უშუალოდ პრაქტიკის კეთების დროს. რამბო გემთქნარე ვაშენტიდანაც. ოკეი. ესე იგი, თუ კი არ აქვს ადამიანს ეს მთქნარება და ცრემლდენა და ჰაიჰუი, ეს იმას არნიშნავს, რომ თქვათ მისთვის არ მოქმედებს. მოქმედებს უბრალოდ, ვიღაცას აქვს ეს გამოვლინება, ვიღაცას არ აქვს. It's okay. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც მინდოდა რომ მესაუბრა, ეს არის ვიზუალიზაცია. თვითონ ეს მედიტაცია და ენერგეტიკული პრაქტიკები რა არის? ეს არის ძირითადად სუნთქვა, მოდუნება და ენერგიის და ყურადღება ენერგია. აი ამ ყურადღებისა და ენერგიის მიმართვა იმაზე, რაზეც მუშაობთ, ხო? სხვა არაფერი. არის ხოლმე კითხვები რომ ვაიმე ეს რაღაც ქრისტიანულ ადათზეც ხომ არ ეწინააღმდეგება? არა, ეს სუნთქვა და რაღაცა კარგის წარმოდგენა. როგორ შეიძლება რომ ეწინააღმდეგოდეს გინდა ქრისტიანობას, გინდა მუსულმანობას, გინდა პროტესტანტობას და გინდა ბუდიზმს, არ ვიცი მე. Просто შენთვის წეხარ და შენთვის კარგ რაღაცებს წარმოიდგენ და სუნთქავ. Всё. ხო. Окей.
მერე ესე იგი ხშირად მეუბნებიან ხოლმე რომ ვაიმე ვიზუალიზაციას ვერ ვაკეთებ, არ გამომდის მე. ანუ რა არის? მე გეუბნებით რომ დახუჭეთ თვალები და წარმოიდგინეთ რომ არ ვიცი, ხარ ტყეში მაგალითად, არ ხან ხარ ზღვის პირას. ან წარმოიდგინე რომ სუნთქავ ფეხის ტერფებით, ხო? რა თქმა უნდა, ხა ადამიანი ფეხის ტერფებით ვერ ისუნთქებ და როდესაც სახლში დივანზე ზიხარ თბილისში, ზღვის პირასაც არ აღმოჩნდები იმ წუთას, ხო? ეს არის უბრალოდ წარმოსახვა, უბრალოდ წარმოდგენა, ხო? დაინახე, თეთრი ენერგია შემოვიდა ვთქვათ შენს თვალებში, ან შენს გულში, ხო? გეტყვი. რა თქმა უნდა, ახლა რაღაცა თეთრი ნაკადი არ გამოე, რეალური რაღაცა არ მოვა და არ შემოვა არც გულში და არც იქ, ხო? ეს არის უბრალოდ წარმოსახვა. და წარმოსახვის უნარი ყველა ადამიანს აქვს. ამის შესამოწმებლად კეთდება შემდეგი რამ. აიღე შენი ხელი, ეს ჩემშულმა ნახევარი მანიკური მომაფთხნა გუშინ. არ მიაქციოთ ყველასთან. აიღე შენი ხელი, ამ შენ ხელს დახედე, ხო? აი, ვუყურებ ჩემ ხელს, ვუყურებ. შენ ხელს დახედე, ხო? და ვინახე, და ვიმახსოვრე. და უხუჭე თვალები და ჩემს მახსოვრობაში აღვიდგინე აი ამ ხელის სურათი. აი, ეს არის ვიზუალიზაცია, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, ახლა ის თვალდახუჭული და მახსოვრობაში აღდგენილი სურათი ზუსტად ისეთი მკაფიო არ არის, როგორც თვალით, როდესაც უყურებ ხელს, ხო? მაგრამ ზოგადად ეს სურათი არის. შესაბამისად, გეუბნები, რომ წარმოიდგინე თეთრი ენერგია, რომელიც შენს გარშემო ტალღებად, არ ვიცი, ცეკვავს და მაქმანებს ხატავს, უბრალოდ წარმოიდგინე, აი, როგორც გაქვს საშუალება, როგორც წარმოგიდგენი, ყველას თავისი სურათი იქნება, ხო? მაგრამ წარმოსახვა ყველას აქვს, ხო? არავის ეს არ უჭირს. ეს წარმოსახვა რო არ ქონდეს ადამიანს, ეს არის ძალიან სერიოზული ფსიქიკური დარღვევა და სავარაუდოდ ასეთი ადამიანები ამ ჯგუფში არ იქნებოდნენ, იქნებოდნენ შესაბამის კლინიკაში. და გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს დღევანდელ თემას, ენერგეტიკული პრაქტიკა სიყვარულისათვის და ჩვენ ვიწყებთ, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის სიყვარული კლინიკა დაუთმოთ საკუთარი თავის სიყვარულს, პირველი სამი კვირა გამოდის, ხო? და მე უკვე გადავალთ მეორე ადამიანის სიყვარულზე, იმიტომ რომ ჩემი ღმერთმენით შეუძლებელია სხვა ადამიანის სიყვარული მანამდე, სანამ არ გიყვარს შენი თავი. ისე მოვიყვან, მიყვარს ეს ციტატა ბიბლიიდან: შეიყვარე მოყვასი შენი, როგორც თავი შენი. ჩვენს უმრავლესობას კიდევ საკუთარი თავის სიყვარული არ ასწავლეს. იმიტომ კი არა, რომ ბოროტები იყვნენ ჩვენი მშობლები, არამედ იმიტომ, რომ თვითონ მათაც არ ასწავლეს. იმიტომ რომ რაღაცნაირი ისეთი დრო იყო, არ იყო ეს მიღებული შექება, უპირობო სიყვარულის მიცემა, ახსნა, მოფერება ბავშვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ესეთი ნაკლული სიყვარულ დაკლებული ადამიანები იზრდებოდნენ და აჩენდნენ კიდევ ახალ ადამიანებს და ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ ჩვენ მშობლებზე რაღაცა ბრაზი და წენა ვიქონიოთ და გავაღვევოთ პირიქით, გამარჯობანი. პირიქით ადამიანს შეუძლია მოქცეს მხოლოდ ის, რაც მას თვითონ აქვს, ხო? და რა ძალიანაც არ უნდა გიყვარდეს ადამიანი და რა ძალიანაც არ უნდა გინდოდეს ამ შენი სიკეთის გაკეთება, ხო? თუ მაგალითად აიხლა მოგადგა ყველაზე ძვირფასი ადამიანი და გეუბნება: თეა, მომეცი რა მარწყვი. თეას კიდევ არ აქვს მარწყვი, არც გვერდით არ უდევს, არც მაცივარში, ზოგადად სახლში არ აქვს მარწყვი და ისიც არიცი, სად შეიძლება აიხლა უახლოეს დროში რომ მარწყვი იყიდოს, ხო? არა გაქვს. და რან როგორც არ უნდა გინდოდეს რომ ასე ამავნო ის ადამიანი, საიდან მიცემი მარწყვს, თუ კი არა გაქვს. და აი, ესეც ესეა, ხო, რაც შენ თვითონ არ გაქვს შინაგანად. აი, ის თვისება, ის ხასიათი, აი, ის სიყვარული, შესაბამისად, ვერც ამ სიყვარულს ვერ უზიარებ სხვას, გამიგე? და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ჩვენში აღმოვაჩინოთ, დავინახოთ, გამოვიმუშაოთ და უკვე მერე შეგვეძლება სხვებზე გაზიარება. გადავიშვათ ყველა სიყვარულის მორევში, დიახ? ყველაზე კარგი თემა დავიწყეთ, ასე. კი ბატონო.
ჩემი აზრით ყველა თემა კარგია და აქტუალური, მაგრამ ვისთვის რომელია განსაკუთრებით აქტუალური ხოლმე? ოკეი, და როგორც მე ანონსებში ვთქვი უკვე, სიყვარულის ცენტრი თქვენი თვით რომ არის გული. გულში გვიყვარს, ხო? არ გვიყვარს არც თავში, არც სხვა ადგილი მინდა დამეთქვა. ხო? კი, თავში შეიძლება იყოს აზრები ადამიანთან დაკავშირებით. თქვათ, მუცელში, ასაზგეს ორგანოში შეიძლება იყოს ვნება, მაგრამ სიყვარული არის მაინც გულში. და სიყვარულის ცენტრი, სიყვარულის ჩაკრაც არის, რა თქმა უნდა, ჩვენი გულმკერდი, აი გულმკერდის შუა ნაწილის, აი აქ ნეკნები, სადაც ერთდება, იმის შიგნით მდებარეობს ეს ენერგეტიკული ორგანო, რომელსაც ქვია სიყვარულის ცენტრი, ხო? და ძალიან ხშირად ეს ენერგეტიკული ორგანო არ არის ხოლმე სათანადოდ განვითარებული, სათანადოდ ენერგიით შევსებული. ის კი არ და შეიძლება ისიც იყოს გახურეტილი, დაზიანებული, აი როგორც რაღაცა ჭურჭელი, რომ დაზიანდეს, გატყდეს და იმაში მე ენერგიას ვერ დააგროვებ, რაც არ უნდა ეცადო, ხო? ასეთი შემთხვევები ხდება ხოლმე. ჩვენ ახლა ამ ჩვენი შვიდი ენერგეტიკული პრაქტიკის ფარგლებში, აი ამ ენერგეტიკული პრაქტიკებით, რასაც შევძლებთ ვიმუშავებთ და გავამთლიანებთ და განვკურნავთ, ხო, ამ ჩვენი სიყვარულის ცენტრს. მაგრამ ასევე იცოდეთ, რომ არსებობს ჩაკრალური კურსი და ამ ჩაკრალურ კურსში ჩაკრებზე მუშაობა, ენერგეტიკულ ცენტრებზე მუშაობა კიდე უფრო ღრმად და მნიშვნელოვნად, აი ვისაც მნიშვნელოვნად მიმდინარეობს, ვისაც ეს თემა გაინტერესებთ, ხო, ენერგეტიკული, შვიდი ენერგეტიკული ცენტრი, რომელიც სხვადასხვა ცხოვრების სხვადასხვა ფეროს, ჩვენ სხვადასხვა ფუნქციებს და შესაბამის ადგილებს ჩვენს ფიზიკურ ორგანიზმში განაგებს. ესე იგი, ჩემო კარგებო, სიყვარულის ცენტრი, გულის ცენტრი, რა თქმა უნდა, ეს არის აი რაც ამ არეში არსებობს ორგანოები, ხო? აი მათი ჯანმრთელობა დამოკიდებული არის ამ ჩვენი მეოთხე ენერგეტიკული ცენტრის, მეოთხე ენერგეტიკული ჩაკრის ჯანმრთელობაზე და სიძლიერეზე, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის გული. რა თქმა უნდა, ეს არის ფილტვები. რა თქმა უნდა, ეს არის მკერდი. რა თქმა უნდა, ეს არის ხერხემალი, აი მკერდის ზონა ხერხემლის, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის აი ეს ქვემოთა სასუნთქი გზები, ბრონქები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის მხრები და ზედა მკლავი. Ну, მხრები გარკვეულწილად ამ ჩაკრასაც ეკუთვნის, ხო? მაგრამ აი ამის ზემოქმედებაც შეიძლება იყოს და აი ეს ადგილები, ხო? რამდენად ძლიერია, რამდენად კერდიც და ეს ადგილებიც, ხო, თუ კი არის მოშვებული, ხო, აი კანი მოდუნებული, ეს იმაზე მიუთითებს, რომ აი ამ ჩაკრასთან დაკავშირებული რაღაც პრობლემები არის. თუ ყველაფერი გვაწუხებს, ესე იგი სიყვარული გვაკლია. ეგ თუ ყველაფერი გვაწუხებს, ეს იმას ნიშნავს, რომ აი უკიდურესად გამოვლიეთ ჩვენი ენერგია, გავხარჯეთ, არ ვიზრუნეთ მისაღდგენაზე, პლუს ეს იმას ნიშნავს, რომ არის რაღაც ენერგეტიკული კუდები, რაც მუდმივად გართმევს ენერგიას და აი ენერგიის უკიდურეს დანაკარგამდე ხარ მისული და პირველ რიგში უნდა იზრუნო. იქ მარტო სიყვარულის დაკლება, ალბათ კიდევ ბევრი სხვა რაღაცის დაკლებაზია, დაკლებაშია, ხო, ამბავი და ამიტომ უნდა იზრუნო ამ ენერგიის აღდგენაზე. ოკეი. და ესე იგი, ჯერ სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ ტექნიკის გაკეთებაზე, გექნებათ ასეთი მნიშვნელოვანი რამ დამატებით გასაკეთებელი. სხეულის მოვლა. ჩვენს სხეულს ჭირდება ყურადღება და მოვლა. ჩვენ მას ვიყენებთ, ხმარობთ ათასნაირად, ხო, რა ვიცი, დაწებული დილით გაღვიძებიდან და სიარული და საქმეების გაკეთება და ყველაფერი ათას რამეს აკეთებს ეს ჩვენი სხეული, ხო? მაგრამ ძალიან ხშირად მას ვაკლებთ ხოლმე ყურადღებას, სათანადო ყურადღებას და მადლიერებას მის მიმართ და მზრუნველობას არ ვიჩენთ, ხო? და ეს ჩვენი სხეულიც, ჩვენი მეს
შემადგენელი ნაწილია, ხო? აი მე როგორც ადამიანი, კი, როდესაც მარტო სული ვიქნები, სული სულია და ის სულია, ენერგია, ხო? მაგრამ ეს ფიზიკური სხეულიც, აი ეხლა ყოველი ჩვენთაგანი ადამიანი რომ არის და ადამიანის სხეულში რომ არის, ეს სხეულიც ხომ ჩემი მეს ნაწილია და მასაც ჭირდება სიყვარული, ყურადღება, ზრუნველობა, მოვლა და პირველი ორი კვირა მაინც, თუ შვიდივე კვირა გამოგივათ, შესანიშნავია და ძალიან კარგია. თუ არა და პირველი ორი კვირა, აი აუცილებელია შემდეგი რამის გაკეთება. ოკეი, ესე იგი რა დავალება გექნებათ და მინიმუმ ორი კვირა რა იქნება გასაკეთებელი. მარილი სახლში ყოველას აქვს და ზეთით სახლში ყოველას აქვს. ესე იგი, თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ ყოველ საღამოს 10 წუთი მაინც მიიღოთ აბაზანა, ხო, გაავსოთ აბაზანა ცხელი წყლით, ამ ცხელ წყალში ჩაყრი ნახევარი შეკრა მარილი, სუფრის მარილი, ქვამა, მიცა ბოდიში სუფრის კი არა, ქვამარილი, აი სკლად დაფქვილი რომელიც არის, ხო, ხორხოშინებიან. ერთი ლარი ღირს თუ რა ვიცი, არც აღარ მახსოვს. საქართველოში რა ღირს, ხო? ესე იგი, ნახევარ შეკრას, ხო? აი ეს მთლიანი დიდი პაჭკას ვეძახით რუსულად და პაჭკას ვიტყვი, ხო? ნახევარს ჩაყრი და ჩაწვევი მიიღებ აი ამ მარილიან აბაზანებს. შეგიძლია შუქი ჩააქრო, სანთელიანთო, შენი საყვარელი სუნამო ჩააწვეთო ამ წყალში. შეგიძლია, არ ვიცი, სურნელოვანი ჩხირები თუ გიყვარს ის და ანთო, მე მაგალითად სანდალის სურნელოვანი ჩხირები მიყვარს ძალიან და ერთი სიტყვით 10 წუთი, აი რა არის 10 წუთი მხოლოდ, ხო? დაუთმო საკუთარ თავს აი ამ ბანაში ჩაწოლით. ესე იგი, უყურეთ საქმეშია, წყალი ხომ ვიცით რომ კარგია, სხეულის მოდუნება წყალში კარგად ხდება და პლუს მარილი ძალიან კარგი რაღაცა არის იმ ხრივ, რომ აი ერთგვარი თითქოს მიწის კვინტესენცია არის და ექსტრაქტი მარილი, ხო? და იმას შვება ნეგატივი გამოყავს აი ენერგეტიკულ დონეზე, მარილი არის ძალიან კარგი გამწმენდი საშუალება და გამოყავს ნეგატივი ორგანიზმიდან, ხო? ერთი რომ უბრალოდ თვითონ ვანა სასიამოვნოა და სასარგებლო აბაზანის მიღება, მეორე რომ ეს მარილი დამატებით ენერგეტიკულ ზემოქმედებას ახდენს. ესე იგი, მომდევნო ეტაპი, აი მიიღეს 10 წუთი, ხო? მომდევნო ეტაპი არის იგივე მარილით დასკრაპვა. და ვისაც არ აქვს აბაზანა, ვთქვათ და მხოლოდ შხაპი აქვთ, ხო? მათ შეუძლიათ მხოლოდ ეს მეორე ნაწილი გააკეთონ. ანუ უყურეთ რას ვაკეთებ. იღებ ამ თლიან ამას მარილის პაჭკას ისევ, ქვამარილისა, ხო? მსხვილად დაფქვილი რომელიც არის. რამე ქვაფში ან რამე პატარა კონტეინერში მოათავსე და დაასხი ზემოდან ზეთი. ისე რომ ეს ზეთი შეიწოვება. პილინგია, კი, პილინგია, იგივე, მეც მაგით ვიკეთებ, ძალიან კარგი ყოველგვარი ზედმეტი ფულის გადაყრის გარეშე, ხო? და არც არ სადარ გაიჭედება, არ დაგროვდება მარილი ჩაოლებრივად გადნება და აბაზანა და კანალიზაცია ამითი არ დაშავდება, ხო? თქვათ პილინგისგან განსხვავებით, რომელიც არ იხსნება და არ იმაშება. და ესე იგი, რას შვებით? აი ამ ქვამარილს დავასხამთ ზეთს, ისე რომ დაფაროს რა, ზეთი ზემოდან არ უნდა ჭიპჭიპებდეს. მთლიანად აი მარილი ჩავყარე, ზეთი დავასხი, ზეთი გაიჟღენთა ეს მარილი და დაფარა მთლიანად. და მერე იღებთ და მთლიანი სხეულის დასკრაბვა შეიძლება ამ ქვამარილით. მხოლოდ სხეულისა. თუ სახეზეც გინდათ და სახეზე კარგი იქნება რომ გაიკეთოთ, ამ შემთხვევაში სუფრის მარილი, თხლად დაფქვილი მარილი, წვრილად დაფქვილი რომელიც არის, ის გამოგადგებათ, ხო, იმიტომ რომ ის სქელი სახეს სკანი უფრო სახე, დეკოლტე და კისერი, აი ამ წვრილად დაფქვილი შაქარი რა არის, იცი, იმას შვება, მაინც ტკბილიანია
კბილია და რაღაც შეიძლება არასასიამოვნო და მარილს საერთოდ არ აქვს ეს ეფექტი. თუ კი გაქვთ საშუალება ზეითუნის ზეთი ან ავოკადოს ზეთი, ნუშის ზეთი, ყურძნის კურკის ზეთი, ხო, აი რაღაცა განსაკუთრებული. თუ არა ჩვეულებრივი ოლეინაც ძალიან კარგად იმოქმედებს, ხო? ყავის ნალექიც ის არის არახსნადია და შეიძლება გაიჭედოს კანალიზაციაში, ამიტომ მარილს ურჩევ ხოლმე, ხო? და კარგად, კარგად, მთელი სხეული ამასაც 2-3 წუთი უნდა, ხო, მე ამ თხელ წვრილი მარილით სახეს და უყურეთ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ აი ამ გულმკერდის არეს, ხო, დასკრაბვისას, განსაკუთრებით აი აქ აი ამ ცენტრს, აი ესე კარგად, კარგად დასკრაბეთ ხოლმე და ამ დროს ვიზუალურად წარმოიდგინეთ, რომ აი იმ დაგროვილი ტკივილისგან, იმედგაცრუებისგან, რაღაც აი ყველაფერი ნეგატივი თუ რამე არის აი ამ სიყვარულის ცენტრში, აი ამ ყველაფერს იცილებ აი ამ მარილის საშუალებით, ხო? აი ენერგეტიკულად ქცილდება, ქცილდება, ქცილდება. მკერდის გარშემოც რა თქმა უნდა მკერდშიც თუ რამე არის დაგროვილი ცუდი, დაე გაიწოვოს და აი რაღაცა ეს წარმონაქმნები რო არის ხოლმე, ხო? იყოს აი ჯამრთელი ცოცხალი და ლამაზი მკერდი. ზღვის მარილიც შეიძლება, რა თქმა უნდა, კი, ზღვის მარილიც შეიძლება რომ გამოიყენოთ. ხო? ანუ ზეთი და მარილი, ხა მაინცა და მაინც კახურზეც ჩასღათ რომ მე აკოტებულ სალატის უნდა დაკოტებულ მარიარ. ა და მე უკვე თმის დაბანა შამპუნით, საპნით შეიძლება თუ გაწუხებს თქვათ ის ზეთი ძალიან. გადაივლებ, რა თქმა უნდა, ჩამოქშორდება, მაგრამ რაღაც დონეზე დაგრჩება. თუ გაწუხებს ეს ზეთიანობა, ხო? შეიძლება ცოტა საპნით გაიარო და ზეთიც მოიშორო. ჰიმალაის მარილიც კი მარილი მადლით გვავსებს. დიახ, ესეც არის. მარილი, პურ მარილი, ხო? ხლებასოლნი человек усладац არის ეს. ხო, მარილი უბრალო რამე არ არის ერთი სიტყვით მარილი. აი ეს იქნება გასაკეთებელი და ეხლა გავემზადოთ და გავაკეთოთ ჩვენი მედიტაცია. ამისათვის უნდა, რა თქმა უნდა, მოთავსდეთ მოხერხებულად. თუ დაწოლა გინდათ, შეიძლება დაწვეთ. ოკეი. თუ დაჯდომაც შესაძლებელია, არ არის აუცილებელი დაწოლა. უბრალოდ კარგად მოხერხებულად დაჭექით, აუცილებლად ზურგს ჰქონდეს საყრდენი, იმიტომ რომ საყრდენის გარეშე მოდუნება ძნელია, ხო? კარგი იქნება თუ თავსაც მიაყუდებთ, ხო? თავსაც თუ ექნება უკან საყრდენი ბალიშის სახით. და ხუჭავთ თვალებს და ვიწყებთ დუნებას, რა თქმა უნდა. ღრმა, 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 ღრმა შესუნთქვა. ამოსუნთქვა. და თითქოს მთელი საზრუნავი და სადარდებელი საფიქრალი და საჩალიჩო ყველაფერი რაც იყო აი ამ ამოსუნთქვას ამოაყოლე და მოდუნდი, სხეული მოეშვა და შინაგანი სიწყნარე შემოვიდა. კიდევ ღრმა, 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 ღრმა შესუნთქვა. კიდევ უფრო მეტი განთავისუფლება ამოსუნთქვის დროს. მოდუნებული და რომ მოკვდა. აი, თვითონ სამ თ გემარეობაში ამ თემის
შესუნთქვა და ახლა ყურადღება გადაიტანე სახეზე, სახე მოვატოთ. და პირველ რიგში მოდუნდეს წარბებს შორის ადგილი. აი რომელსაც როდესაც დაძაბულები ვართ და რაღაცაზე ვფიქრობ, რაღაცას ვგეგმავთ, რაღაცას განვიცდით, ეს ადგილი იძაბება ხოლმე, ხო? წარბებს შორის და ნავაჭები ჩდება. და ახლა პირველ რიგში სწორედ ეს ადგილი მოვატუნოთ და თითქოს აი რაღაცა შუბლი მთლიანად გასწორდა, გადაიტკიცა, ნავაჭები გააქრა და ძალიან სასიამოვნო მოდუნება დაეუფლა მთელს შუბლს. გადავიდა წარბებზე, იქიდან გადავიდა ქუთუთოებზე, ზედა ქუთუთოებზე, ქუთუთოებიც დამძიმდა, დაწნარდა, მოდუნდა. ძალიან სასიამოვნო შეგრძნება გეუფლება. შემდეგ გადავიდა ქვედა ქუთუთოზე და თვალებში ჩაიყარა. და თვალები ძალიან, ძალიან სასიამოვნოდ მოდუნებულია. გამთბარია. ეს მოდუნება გადადის საფეთქლებზე და იქიდან ჩამოდის ნელ-ნელა ღაწვებზე, ლოყებზე, ყურებისკენ გადადის, ჩამოდის ქვედა ყბაზე და თითქოს ცოტა ჩამოიწია მოდუნდა ქვედა ყბა და ოდნავ გაიღო თითქოს პირი, რა შეიძლება მართლაც გაიღოს. რა თქმა უნდა, ზედა ყბაზეც გადადის. ტუჩები მოდუნდა ძალიან სასიამოვნოდ. ცხვირი მოდუნდა. შიგნით პირი ზღრუ, ენა მოდუნდა. ენა თითქოს აბსოლუტურად ვერც კი ლაპარაკობ, ისეთი დამძიმებული, გამთბარი და მოდუნებული დევს. ქვედა ყბაზე, ხო? კბილები, ღრძილებიც კი მოდუნდა. ჰაერი გაცილებითი უფრო ბევრი შედის, თითქოს უფრო გაფართოვდა, თითქოს სასუნთქი გზები ამ მოდუნების შედეგად და ძალიან სასიამოვნოდ შედის თბილი ჰაერი. ჩადის ყელში და ყელსაც ატონებს. დაწყნარდა ყელი. კისერიც, რა თქმა უნდა, კისერი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. ყველაზე მოქნილი ორგანო და სახსარია კისერი. და დაე კისერს მთელი დაღლილობა და დაძაბულობა ბა მთელი დღის მოცილდეს. კიდევ უფრო გათბა კისერი, კიდევ უფრო მოდუნდა და ძალიან სასიამოვნოდ მისვენებული წევს ახლა აი ბალიშზე. ან არ ვიცი, რაზეც წევ ხარ, ხო, რაზეც გაქვთ მიმოდებული თავი და კისერი. გადადის ეს მოდუნება თავზე უკნიდან, ჯერ კანზე, მერე შიგნით თავის ქალაში ჩაიღრება ძვლები, ტვინი და ტვინი თითქოს დარბიოდა, მოდუნდა და რაღაცნაირი ასეთი ნახევრად ძილის ძალიან სასიამოვნო მდგომარეობა რომ არის, თითქოს ის დაგეუფლა. გადმოვიდა ეს მოდუნება ისევ თავის კანზე და იქიდან თმებზე და თმემას თითქოს უჰ და მოიცილეს მთელი საზრუნავი.
ეს მთელი ცხოვრების სიმძიმე ხომ ხრებზე გვადებს ხოლმე და მოვატუნეთ ახლა ეს მხრები დარბილდა დარბილდა გათვა და გამსუბუქდა გამჩადა და თითქოს აი რაღაცა მოცილდა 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 და ძალიან ძალიან სასიამოვნო შეგრძნება გეუფლება მხრებზე გადადის მერე მკლავებზე ხელებზე იდაყვებზე მაჯისკენ მიდის და ხელის მტევნებში იღრება და შეიგრძენი შენი ხელის მტევნები ასე გამძიმებული ძალიან სასიამოვნო და ესეთი მოწყვეტილი რომ დევს და ესეთი სასიამოვნო კიდევ თითქოს ბამბისა გახდა და ძალა არ არის იმდენად მოძულდა და მოეშვა მოდის ახლა ისე მხრებიდან ქვემოთ ეს მოტონების ტალღა გადმოვიდა მკერდზე ჩაიღვარა შიგნით შინაგან ორგანოებში სასუნთ გზებში საყლაპავ გზებში ილტვებში, გულში, კუჩში, უკან რა თქმა უნდა ხერხემალზე და ბეჭებზე, უფ რა კარგია ხერხემის და ბეჭების მოდუნება. გადავიდა ქვემოთ წელზე, წელი მოდუნდა, წელი მოდუნდა და გადმოვიდა წინ მუცელზე, მუცლის ღრუში რამე არის რაც რამე ორგანოა ყველა კუთხე კუნჯული ყველა უჯრედი ზემოდანაც რა თქმა უნდა მუცლის კუნთები დასვენებული და მოსვენებულია და გადავედით მენჯზე მენჯში რა ორგანოებიც არის შიგნით გადავედით თვითონ სახსრებზე მენჯის ძვლებზე და ბარწაყები შეიგრძენი შენი ბარწაყები ყველაზე დიდი კუნთები ბარწაყებში არის და ეს კუნთები ისეთი მოდუნებული მოსვენებული დიდი სიამოვნებით განისვენებს და სასიამოვნო სიმსუბუქეს და სიმშვიდეს შეიგრძნობს. გადავედით ახლა მუხლებზე, მუხლებიდან ჩაიყვარა წვივებში, კუნთებში, ძვლებში, გადავიდა კოჭებზე, კოჭებიდან ტერფებში ჩაიყვარა, ქუსლით რა თქმა უნდა და წავიდა წინ თითებისკენ და ახლა ფეხის თითებით შეიგრძენი, თითქოს აი თითქოს ბამბისა არის, თითქოს ვერა მოძრავებ, იმდენად მოდუნებულია და იმდენად მოშვებულია. და ეხლა აი ამ ძალიან სასიამოვნო მდგომარეობიდან წარმოიდგინე, რომ თითქოს ზიხარ ულამაზეს ვერანდაზე ძალიან ლამაზი სახლის ძალიან ლამაზ და მყუდრო ვერანდაზე ძალიან მოხერხებულ რბილ და სასიამოვნო სავარძელში და უყურებ ჰორიზონტს შენს წინ კი ზღვა არის ულამაზესი ხედია ლურჯი ზღვა ცისფერი ღრუბი ზეანათებს და ეს მზე ძალიან რბილად და ნაზად გეხება სახეზე, გეხება სხეულზე და გითვობს, აი ძალიან სასიამოვნოდ გელამუნება. ძალიან ძალიან სასიამოვნო აურა, სასიამოვნო სიტუაცია, სასიამოვნო განწყობა და შენს მთელი შენი არსებით ფიზიკურად, სულიერად, ენერგეტიკულად, აზრობრივად, აი ამ სიამოვნებაში ხარ
ჩართული. Და აი ამ სიამოვნების მდგომარეობაში რომ ხარ, წარმოიდგინე რომ ამ ვერანდაზე შემოდის ბავშვი. პატარა, ძალიან საყვარელი, 2-3 წლის ბავშვი. ცნობამ ბავშვს ხვდები, რომ ეს შენ ხარ. 2-3 წლის. ესეთი საყვარელი, თოთო, გულღია, აბსოლუტურად დაუცველი, აბსოლუტურად მინდობილი სამყაროზე. ძალიან, ძალიან საყვარელი. ყვარელი ბავშვი მოდის შენთან, გიღიმის. შენც მას უღიმი, ხელებს გაშლი და ის მოდის შენთან და გეხუტება. და შენც მთელი სიყვარულით და მთელი სიამოვნებით ეხუტები. რამდენი ხანი იყო განშორება, რამდენი წლის განშორება იყო, რამდენი წელია მას არ ჩახუტებულ ხარ და არ ჩაგიკრავს გულში. და აი ეხლა ეს მოხდა და შეიგრძენი ეს ბედნიერება საკუთარი თავის დაბრუნების, საკუთარი თავისადმი სიყვარულის დაბრუნების. ეს პატარა ულამაზესი, უსათნოესი, თოთო არსება ხარ შენ. და დიდი სიყვარულით ჩაეხუტე მას. დიდი სიამოვნე. რა კარგია რომ დამიბრუნდი ჩემო საყვარელო, ჩემო უძვირფასესო, ჩემო უკარგესო. რა კარგია რომ დამიბრუნდი. ეუბნები და იხუტებ და ისიც გიგონა რა კარგია რომ გიპოვე, იცი რამდენი ხანი გეძებდი, იცი როგორ მინდოდა შენთან, რა კარგია რომ გიპოვე, ჩემო კარგო გეუბნება. შენც ეხუტები დიდი სიყვარულით და ასე ჩახუტებულები ატარებთ გარკვეულ დროს. რამდენი ხანიც გინდა, იმდენი ხანი შეგიძლია. აი ესე საკუთარი დიდი და პატარა მეს შერწყმას დაუთმო აი ამ შეხვედრას. კიდევ, კიდევ, კიდევ მადლობა უთხარი რომ დაგიბრუნდა. გაიგონე ისიც მადლობას გეუბნება რომ გიპოვა და შენ მას დაუბრუნდა. ეხლა ეუბნები ამ შენს პატარას. ჩემო პატარა, მე შენ ძალიან მიყვარ ხარ. შენი სახელის თქვი, ჩემო პატარა ნატომ, ჩემო პატარა ლია. შენ სახელს ეუბნები ამ პატარას, ხო? რა კარგია რომ დამიბრუნდი. ჩემო ძვირფასო, ჩემო უძვირფასესო, ძალიან მიყვარ ხარ. მე შენ ამიერიდან აღარასოდეს აღარ დაგტოვებ მარტო. ყოველთვის, ყოველ დღე შენზე ვიფიქრებ, ჩაგეხუტები, სიყვარულს გამოგიგზავნ და შენზე ვიზრუნებ. ის არ დავაჩაგრინებ შენს თავს. სურვილებს შეგისრულე. ყველაფერში დაგეხმარები. შენ ჩემი საყვარელი, ნიჭიერი, ყოჩაღი, ძვირფასი და ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ. ისიც გისმენს და ძალიან ხარი აი ამ ხელა ადამიანისაგან, აი ასეთი
გრძნობების მიღება, ასეთი მზრუნველობის, დაცულობის მიღება ძალიან უხარია და დიდი დიდი მადლიერებით იღებს შენგან ამას და გეხუტება კიდევ უფრო მაგრად. ჩაეხუტე მას. და ახლა ნელ-ნელა წარმოიდგინე, რომ თითქოს ის პატარავდება, პატარავდება, პატარავდება და ნელ-ნელა ისეთი პაწაცა ხდება, რომ ხელის გულზე გეტევა. მერე კიდევ უფრო პატარავდება და პატარავდება და ხორბლის მარცვლის ხელა ხდება. მაგრამ სიყვარული არ პატარავდება, რა თქმა უნდა. და აიღე ეხლა ეს შენს მუჭაში რომ არის ხორბლის მარცვლის ხელა, წამოიღე და ჩაისვი გულში. და ის მუდამ შენს გულში იქნება. მუდამ შენი მფარველობის ქვეშ იქნება. შენ მასზე მუდამ ისროლე. და ის ყოველთვის დაცული იქნება შენს გულში. მოათავსე გულში. გაუგზავნე სიყვარული. მოთხარი, რომ შენ აქ დაცული იქნები ჩემს გულში. როდესაც შენ მოგინდება, ან მე მომინდება, ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია, რომ ისევ გამოგიძახოთ შენ, ისევ ისე ჩავეხუტოთ, გაგადიდოთ, ხო? გაგხადოთ ბავშვის ზომა. ჩავეხუტოთ ერთმანეთს, მივე სიყვარულოთ და ისევ დაგაბრუნებ აი ამ დაცულ ადგილში, რომელსაც ჩემი გული ქვია. მოათავსე გულში. ახლა ვაკეთებთ სამ ღრმა ჩასუნთქვას და ამოსუნთქვას. ერთი, ორი, და სამი, და გახილეთ კარგად გაიხედეთ, გამოიხედეთ, გარშემო შეხედეთ რა ხდება, ხო? და ესე იგი გეკნებათ კიდევ დავალება, რომ ყოველ დღე, ყოველ საღამოს უფრო სწორედ, აი ამ მედიტაციას რომ გააკეთებთ, აი ამ თქვენს პატარას კითხოთ, ჩემო ძვირფასო, დღეს რითი გასიამოვნო? და ის გეტყვის რაღაცას და შენ საღამოს თუ შეგიძლია, საღამოს შეუსრულე თუ უნდა, ხვალ შეუსრულე ამ პატარას მისი სურვილები. აბა დროებით